არსებული თანამედროვე მოწყობილობებით შეგვიძლია გავიზომოთ ჩვენი ბიოველი, გავიგოთ ჩვენი ჩაკრები როგორ მდგომარეობაშია, აქედან გამომდინარე გავიგოთ ჩვენი ფსიქიკა როგორ მდგომარეობაშია, ჩვენი ენერგეტიკა როგორ მდგომარეობაშია და აი აქ არის მაგისი კუთხე. გამარჯობა ეკატერინა, როგორ ხარ? კარგად, შენ როგორ ხარ მათე? მე არ ვიცი, შენ უნდა გამზომო ეხლა და უნდა მითხრა როგორ ვარ. შეგვიძლია რომ ვნახოთ, ვთქვათ, აი როგორ არის ენერგია გადანაწილებული შენ ორგანოებში და თუ არის რამე გამოფიტვა და მას უნდა მიაქციო ყველაზე მეტად ყურადღება. ჩაკრები რა მდგომარეობაში გაქვს, შენი ჰორმონები როგორ არის, როგორ მდგომარეობაში არის. დავიწყოთ შენი ცერა თითით. კარგია, ეხა საჩვენებელი თითი. ეს ზოგადად არის შენი ენერგია და ესე სწრაფად სურათს რო იღებს, ფიქსირდება შენი ენერგია. ანუ რა თქმა უნდა, შენი ხელის თითებიც არის კავშირში მთლიან სხეულთან, ორგანოებთან და ასე შემდეგ. და. ეხლა ზოგადად შენ ენერგიას რო შევხედოთ, ხო? როგორც იცი, გვაქვს 7 სხეული, ხო? აი აქ ვხედავთ შენ ეთერულ სხეულს. ეს არის ყველაზე მჭიდროდ შენ ფიზიკურ სხეულთან. ანუ შენი ენერგეტიკული ნაკადი არის გარშემო და ნახე აი აქ რაღაცებს ვხედავ, რომ აი თქვათ ხშირად მომავალზე ფიქრობ. წარსულზეც და მომავალზეც. ცოტა ბევრ ფიქრებში ხარ. სად გამომიჭირეს? ღმერთო ჩემო. რაც მთავარია მედიტაციებს აკეთებ და აბალანსებს კი, ფიქრია ვარ, კი. ეხლა რო გადავიდეთ აქეთ, ხო? ნახე, ეს არის შენი ჩაკრები აქ. შეგვიძლია რომ 7 ჩაკრა ვნახოთ.